ჩვენი სტანა ბედნიერი განა არის სადმეერი ძიმე ყალნით ლამას ფალნით მორთული და მშვენიერი უწყინარი უჩივარი კეთრეკილი მადლიერი უშფოთველი ქემძრომელი რიგიანი წესიერი ყოვლად მთმენი ვით ჩორცხენი ნახედნი და ღონიერი ჩვენი სტანა ბედნიერი განა არის სადმეერი ყველა უნჯი ყველა მუნჯი გულჩვილი და ლმობიერი თვალაბმული თავაკრული პირს ლაგამი ზომიერი ყველა ყრუი ყველა ცრუი ჭკვა დამჯდარი გულხმიერი მცირე დიდი ყველა ფლიდი სულუტი და მანგიერი ჩვენი სტანა ბედნიერი განა არის სადმეერი ტვერწაყრილი თავდახრილი ყოვლად უქმი უდიერი უზღუდონი გზამრუდონი არ გამტანი და ცფიერი მტრის არ მცნობი მოყრის მგმობი გარეთ მხდალი შინ ძლიერი არის მქონე არის მცოდნე უზრუნველი დამშიერი ჩვენი სტანა ბედნიერი კიდევ არის სადმე ერი